პრეზიდენტი პირდაპირ აკეთებს ანტისახელმწიფოებრივ განცხადებებს ადამიანებს, რომლებიც საქართველოსთვის სანაკებო პიროვნებებს წარმოადგენენ, იგი აბუჩად იგდებს და შეურაცხყოფას აყენებს. შესაბამისად, მისი თითოეული განცხადება უკვე არის ანტისახელმწიფოებრივი და პრეზიდენტ არათუ პრეზიდენტის, არამედ უთავმხედრის განცხადებას უფრო ჰგავს. მადლობა ნიკა, როგორია თქვენი შეფასება პრეზიდენტის განცხადებებთან დაკავშირებით? ეს არის პირდაპირ პუტინის ხმა და გამხმოვანებელი საქართველოს და უნდა უთხრათ, რომ არაფერი არ გამოუვა, ის ვერ დააკნინებს ქართულ ჯარს და ჯარისკაცებს, ის ყველაფერს აკეთებს, რომ შური იძიოს, მას კარგად გვახსოვს, რომ წინა საარჩევნო პერიოდში მას ჯარისკაცების ნაწილმა უნდობლობა გამოუცხადა და ამისთვის აკეთებს ყველაფერს, რომ შეურაცხყოფა მიაყენოს ქართულ ჯარს და ჯარისკაცებს, იმ ადამიანებს, ვისაც დგას დღეს ქართული სახელმწიფო, უნდა უთხრათ, რომ ეს ყველაფერი ამ ქალბატონს არ გამოუვა. ყველა ერთად უნდა გავერთიანდეთ, მოუწოდებ ჯარისკაცებს, ყოფილ ჯარისკაცებს, რომ ერთად გავერთიანდეთ და ერთად დავდგეთ და ერთად შევცვალოს ეს მარგინალური ძალა, რომელიც რუსეთიდან იმართება.